Ուպիրոմոս ჩვენ გვაქვს მარტო უფლება რომ შევიდეთ შევიდეთ კანცაც გაცხოდავები ალო კურდღელები საცდელი კურდღელები ეს გულშიან ჩვენი უფლებამოვალეობის შესრულებისთვის აბსოლუტურად ჩვენი უფლებამოვალეობა არასამთავრობო როგორც არასამთავრობო სექტორისა ეს არის მონიტორინგი ხალხის კეთილდღეობაზე და ხალხის ყოფაცხოვრებაზე რასაც ვერ ვასრულებთ ასრულებენ აბსოლუტურად უგანგრესობა დანებულები Tu çağırıyor ki de siz bir tane შენობა. არ არის ჩვენი შენობა. არ შეიძლება შეცდეს გეუბნები. კარგი, ჩვენ ვართ არასამთავრობო სექტორიდან, ჩვენ ძირითადად მოვალეობაა სამთავრობოს დაკავშირებით. ან საბუთი ჩვენო საწელი ერო არ შეიძლება შემოსვლა. ჩვენ კანონმდებლობით არ გვეზღუდება ეს. შემიძლია დაელაპარაკეთ მე ხალხს. და რატო არ გერერია? რატო არ მიშვები? რატო არ მიშვები? ჩვენ დაწესს კითხავთ. კერძო საკუთრება და თუ მარა პატრული ხომ უნდა დაიცვას კანონი, დაიცავით კანონი და თქვენ შეგაგხმარეთ. ჩვენ არ გვიშვებენ და თქვენ შეეკითხეთ. კერძო საკუთრება და არ შეიძლება შეცვლა თავის. ეს არ არის კერძო საკუთრება, ეს შენობა ეკუთვნის ტოლვილ სასამინისტროს. ხო და რატომ არ გვეხმარებით? თქვენ ხომ პატრული ხარ? თქვენ ხომ უნდა დაიცვა ჩვენი უფლებები? რატომ მიდიხართ? არ მივდივართ ხალხო. არა, მიბძან, მე ხო გთხოვეთ თქვენ დახმარება, დაგვეხმარეთ, შეგვიყვანეთ. მიბძანდით ხალბათ უნდა შეკითხვა. არა, ჩვენ არ გვიშვებენ და ვიღაცამ რომ შევიდეთ და ჩვენი წარმოდგენა შევიდა ერთად. არა, ჩვენი წარმოდგენა არ არის, ჩვენ სხვა ორგანიზაცია ვართ. ჩვენი უფლება მოვალეობა რომ აღვასრულოთ. ეს იგი არ სულ კანონის დაცვა? შევხედეთ ხელი კანონის აღსრულებას. ეს იგი თქვენ უკანონობად ხელსაფარებ? კი, არ გვიშვებთ დაცვა და თქვენის მეშვეობით. დახმარეთ რომ ჩვენი შეჩვენდინდე შევიდეთ და გავაკეთოთ მონიტორინგი, როგორ ასახლებენ ამ ხალხს. ხომ არ არის იქ უფლების რაღაც დარღვევას ადგილი და თქვენი მეშვეობით ჩვენ დაგვეხმარეთ რომ შევიდეთ და ვნახოთ როგორ მიახდეს ფონება. ხომ არ უზიანდებათ ეს ფონება ამ ხალხს? და ესე შემდეგ. ანუ ეს არის ჩვენი კანონიერი მოთხოვნა და გთხოვთ დაგვეხმაროთ. გაესაუბროთ ხალბატონ მოსახლეობა. მოგდანდი და არ მიშვა. აგერ ბატონო. თქვენ ხო შევიდეთ? კი ბატონო, ჩვენ შევდივართ. აი შევდივართ, არ მიშვა. დაგვეხმარეთ. დაგვეხმარეთ, როგორც შეგვიყვანეთ შენობაში. კანონ დამცველი. მე მაქვს ინფორმაცია, რომ იქ ადგილზე დაზიანდა რამდენიმე ნიფტი, ანუ ადამიანის პირადი ქონება დაზიანდა. კი, მომართა ერთ, ნუ არ ვერ ვეტყვი, იმიტომ რომ აქ ეს სიტუაცია და მე მინდა დავწმუნდე, რომ არ აქვს ამ ფაქტს ადგილი და ძალიან გთხოვთ მომეთინდეთ. არა, მე არ გეტყვით სახელდაგვარს, იმიტომ რომ ადგილი აქვს ზეწოლას. გამომიშვით, აგერ პატრული მითხრევი მაქვს უფლება რომ შევიდე. ისა, ერთი წუთით, ა ოფიცერო. ოფიცერო, ერთი წუთით. და ეს არის ის პიროვნება დაცვის უფროსი, რომელიც მოაწოდა ჯანდაცვის სამინისტროს არასწორი სიები, მე მაქვს ინფორმაცია. აი ეს პიროვნება, რომელიც თურმე ქეიფობდა ამ ხალხთან და მერე არასწორი სიები მიაწოდა ჯანდაცვის სამინისტროს. ეს მამაკაცი კიდე უხეშად მექცევა, აგერ პოლიცია არის. ვითომ იცავს კანონს, სინამდვილეში კი არ ყვევს კანონს. Сроли репортажи, не бацать.